Te-am ștobit să gădeam ertchel, tu când urăpt curierit scrasă adze. Maștaburi Sahairo Irișe, bimita, nesocupante, ma ucrainis calakebze gasul gamit, ad Scharkov și dabombe, bimita, ad Dajupa, sami Adamiani, sorpli i-o Donetsk is region și sadas dabombe, dabombe, sotri Adamiani și ad Irari, în Dașa Webulebi. Ucrainul i-a medis informații, trusem, ad Cetskli Gaxne Sumșit, ucrainis culturist ministri, iad Schadeb Srom, ocupante, ma kebrauli sasaplau dabombe. Luganski is region și scola ze Irișe, Gmops, Gairos, generalul Rim Divani. Ruseț, damat ebi sancție, suceseb, Didi Britaneti, Dașa Ertebuli statebi. Cartea nebuli same, po Rusetii de-a Belarusii de-a Platinii se de-a Pladiumi, se importe tarife zrdis. Asebe Rusetii aici zaleba chimicate, bis rezinis, plastmasi se de-a mecanicis detale bis exporte. Tetri sahlik i sancție, sucesebs Kremli smier controlirebat sam sa televizio ars. Asebe ikneba savizo, șezrudobi Rusetii se de-a Belarusis, oriata secusa se meti sam hedroperis mimert. Citele juri sa ertașorise comitetis informațit, Mariupoli de-a Zaporozhie și Chavida, as samuzdat se meti Adamiani, isiniam žematu saptotarie. Azostali se de Mariupoli de-a Gamuanile bisa ertorau de neba, samuz ecusa sa jarbeps. Oltuis condatavis de-a Zeusi medida ditran suelo de vodit. Peuri წარუმატებელი მცდელობა იყო, მაგრამ საბოლოოდ გამოგეყვანეს. Მადლობა მათ. Ძალიან რთული გზა იყო აზოსტალის ნანგრევებში. Ქარხანა მთლიანად განადგურებულია. Იქ მხოლოდ ნანგრევებია. Ერთმანეთს ხმარებოდით ქარხნიდან გზაზე. Საბედნიეროდ მივახციეთ წითელი ჯვრის ავტობუსებს, შემდეგ კი ჩვენი მოგზაურობა შედარებით ადვილი იყო. Ერთ თავ შესაფარში 42 ადამიანი ვიყავით. ზოგმა თვითონ მოახერხა გამოსვლა. Რო სხვადასხვა ასაკის ბავშვი იყო, ცდილობდით ბავშვები გაგვერთო, ვეთამაშებოდით და მათთან ერთად ხატავდით, რომ ბავშვების ყურადღება ომიდან გადაგვეტანა. Azostalში არსებულ ვითარებაზე საუბრა აზოვის პოლკის მეთაურის მოადგილე BBC-ს. Სვიატოსლავ პალამარი ინტერვიუში აცხადებს, რომ აზოსტალის დაბომბვა გრძელდება. ქარხნის ტერიტორიაზე ბევრი დაჭრილი სამხედროა და ისინი ყოველგვარი სამედიცინო დახმარების გარეშე არიან დარჩენილი. პალამარი არადასტურებს, სრულად არიან თუ არა ქარხნიდან მშვიდობიანი მოქალაქეები გაყვანილი. აზოვის პოლკის მეთაური თხოვს აზოსტალიდან სამხედროები ან მესამე ქვეყნის ან უკრაინის ტერიტორიაზე გადაიყვანონ. Ამჟამად ინტენსიური დაბომბებია. Ძალიან რთული სიტუაცია. Ცეცხლი არ შეწყვეტილა. Რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს დაჭრილების ევაკუაცია. Ქირურგიული ინსტრუმენტები აღარ გვაქვს. Არ არსებობს კვალიფიციური სამედიცინო დახმარების გაწევის საშუალება. Დაღუპულთა რაოდენობას არ ვაცხადებ. Ამჯერად საუბარია ასობით უკრაინელ სამხედროზე. 600-მდე ადამიანი დაშავებულია, მაგრამ ეს რიცხვი ყოველდღიურად იზრდება, ისევე როგორც დაღუპულთა რიცხვი. Ჩვენ პირველი მარტიდან ყვირით არსებულ გარემოზე. Ყველაზე ცინიკური ისაა, რომ გვაძლევენ დაპირებებს. ბიჭებო, მოიცადეთ მარტის შუა რიცხვებამდე და მერე იქნება დახმარება და არაფერი. მოიცმინეთ აპრილამდე და ყველაფერი კარგად იქნება და ბოლოს არაფერი. Ამის შემდეგ გამოუცა ჩვენი პოლიტიკოსების ცინიზმა, რომლებმაც თქვეს, რომ ყველაფერი წარმატებული იყო. Ასობით მშვიდობიანი მოქალაქე გაიყვანეს, მაგრამ უკრაინელ სამხედროებზე სიტყვაც არ უთქვამთ, რომ ისინი დაიღუპნენ. Არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია არ მოსულა აზოვსტალის ტერიტორიაზე. Არც ერთი პოლიტიკოსი არ შემოსულა იმის გასაგებად, თუ რა ხდება. აზოვსტალის ტერიტორია ზე სპეციალური ტექნიკა არ შემოსულა დემონტაჟისთვის, გასანაგმად და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი კეთდება უკრაინელი სამხედროების ხელით, საშინელი ძლიერი ცეცხლის ქვეშ, აუფეთქებელი ჭურვების, კასეტური ბომბების, ნაღმების ქვეშ. მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაცია, რომ დასრულებულია, ამის თქმა მხოლოდ მაშინ შეიძლება, როდესაც აქ ვინმე ნამდვილად მოვა მოქმედებით და არა სიტყვებით, რომ გააკეთოს ის, რასაც აკეთებენ უკრაინელი სამხედროები. Რუსეთის არმიის მიერ უკრაინელი ხალხის მიზანმიმართულ გენოციდზე ისაუბრა ალექსი არესტოვიჩმა რუსულენოვან ტელევიზიასთან საუბრის დროს. Უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის მრჩეველი ამბობს, რომ უკრაინაში კიდევ 4 ახალი ბუჩა არსებობს, 2 ზაპოროჟიეს, 2 კი ხერსონის მიმართულებით. Სერჯერობით თემა უკრაინელი ხალხის გადარჩენაზეა, რადგან რუსული არმია გენოციდს ახორციელებს. Ჩვენ გვაქვს 4 ახალი ბუჩა, 2 ზაპოროჟიეს მიმართულებით, 2 ხერსონის მიმართულებით. მასობრივი გაუპატიურებები, ბავშვების, მოხუცების მკვლობები, მშვიდობიანი მოსახლეობის სიკვდილი დასჯა და ასე შემდეგ. რაც მობაზე შეიძლება ვისაუბროთ. ურთიერთობების აღდგენაც რომ მოხდეს ბოლოს და ბოლოს მეზობლები ვართ. ახლა ჩვენი ამოცანა გადარჩენაა. Ომის 73-ე დღე შეაჯამა ტრადიციულ მიმართვაში უკრაინის პრეზიდენტმა ვოლდიმერ ზელენსკიმ ლუგანსკის რაიონში სკოლაზე მიტანილ მიზან მიმართულ იერიშზე გამახვილა ყურადღება. აქვე უკრაინის პრეზიდენტმა კანადის პრემიერ-მინისტრ სტუმრობისა და მხარდაჭერისთვის მადლობა კიდევ ერთხელ გადაუხადა. ზელენსკიმ გამნაღმველების, მათ შორის ძაღლის სახელად პატრონის დაჯილდოებაზეც ისაუბრა. Მადლობელი ვარ ჯასტინის ჩვენს ქვეყანაში სტუმრობისთვის. Სწორედ ახლა, ზუსტად ამ დღეს. Ეს ჩვენი ხალხის მომავლის მხარდაჭერისა და რწმენის ძლიერი ნიშანია.
Ucrainisa da Canadis delegația ორი მხრივი მოლაპარაკებები გამართა. Გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება Canadis მხრიდან. Ერთი წლით ვაჭრობის ყველა ბარიერის მოხსნის შესახებ. Სხვა საკითხებთან ერთად Canadas აქვს ძლიერი პოტენციალი ბომბების განაღმაში. Ჩვენ ველით რომ ამ პოტენციალს გამოიყენებს უკრაინაში, სადაც რუსმა ოკუპანტებმა დატოვეს ათასობით ნაღმი. Ბატონი პრემიერის თანდასწრებით მე დღეს ჩვენი განაღმველები დავაჯილდოვე. Კერძოდ პატარა, მაგრამ ძალიან ცნობილი განაღმველი პატრონი, ძაღლი, რომელიც ეხმარება ჩვენი მიწის გაწმენდას ოკუპანტების კვალისგან. ლუგანსკის ოლქში ბელოგორიკაზე რუსეთის საჰაერო დარტყმების შედეგად დაახლოებით 60 ადამიანი დაიღუპა. Მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც დაბომბებისგან სკოლაში იმალებოდნენ. Ეს იყო მიზანმიმართული დარტყმა სკოლაში, ოკუპანტის მორიგი დანაშაული. Მორიგის არაკეტო დარტყმა იყო ოდესის რეგიონში, ისევ საცხოვრებელ კორპუსზე. Კვლავ დაბომბვა იყო სუმის რეგიონში. ძალადობრივი დაბომბვა დონბასსა და ხარკოვის რეგიონში. Მნიშვნელოვანი სიტყვები აღარასდროს, რომელიც ყოველწლიურად მეორდება მთელ თავისუფალ სამყაროში მეორე მსოფლიო ომის მსხვერპლთა ხსოვნის დღეებში, ისევ დაიბრუნებს თავის ძონას. Putin omis dana șaulebebze, pasuhism gebla da sahela Justin Trudon, Volodymyr Zelenski, stanerto bli briefing ze Canadis premierma, ucrainistui zdamate biti samhedro dahmare biseda, rusetistui ahali sancție bise sahepise obra. Mario Putin da kavšire bi checknul vitarebeze gama hulagura dreba Zelenski, misit kmit skalakis ganbulkoa, samhedro gzit șeudzlebelie. Სამხედრო გზით ქალაქ მარიუპოლის განბლოკვა შეუძლებელია. Დღეს ეს შეუძლებელია. Ჩვენ ღიად ვისაუბრეთ ამაზე. Უკრაინას არ აქვს იმის მძიმე იარაღი, რომ მარიუპოლის სამხედრო გზით განბლოკოს. Დიპლომატიურმა გზამ გამოიწვია ის, რომ დღეს მშვიდობიანი მოქალაქეები გამოიყვანეს ბლოკირებული აზოვსტალის ქარხნიდან. Რუს სამხედროებს, რუსეთის არმიას, არმიის ხელმძღვანელობას და რუსეთის ფედერაციის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას არ სურთ ჩვენი სამხედროების გათავისუფლება. Რუსეთი ცვლის სამხედროებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი ტყვეები არიან. Აი ასეთი სიტუაციაა. Ეს არის რუსეთის ფედერაციის პასუხი. Სხვა პასუხები არ არსებობს. Ცხადია, ვლადიმერ პუტინი საზარელი ომის დანაშაულებებზე პასუხისმგებელია. Ევროპაში გამარჯვების დღეს პუტინის უკანონო ომის წინააღმდეგ კიდეც დგომა და დემოკრატიის, ადამიანის უფლებების და საერთაშორისო სამართლის დაცვა ისე მნიშვნელოვანია, როგორც არასდროს. Ჩვენ ერთად გავაგრძელებთ მკაცრი სანქციების დაწესებას, რუსულ ენერგიაზე დამოკიდებულების აღმოფხვრას და დეზინფორმაციასთან ბრძოლას. Კანადა მხარს დაუჭერს უკრაინას, რადგან თქვენ ეძებთ სამართლიანობას თქვენი ხალხისთვის, რომელსაც რუსეთი კლავს. 73 დღის წინ რუსეთის სრულმასშტაბიანი შემოჭრის შემდეგ კანადა და კანადელები აგრძელებენ თქვენ გვერდში დგომას. Დღეს ვაცხადებ უფრო მეტი სამხედრო დახმარების შესახებ. Დრონები, მცირე იარაღი, საბრძოლო მასალა და სხვა მხარდაჭერა, მათ შორის განახვის ოპერაციების დაფინანსება. Ჩვენ უზრუნველყოფთ 25 მილიონ ამერიკულ დოლარს მსოფლიო სასურსათო პროგრამაში უკრაინის სასურსათო უსაფრთხოებისთვის. Ჩვენ მოუხსნით სავაჭრო ტარიფებს კანადაში შემოსულ ყველა უკრაინულ იმპორტზე მომდევნო წლისთვის და წარმოადგენთ ახალ სანქციებს 40 რუს პირსა და 5 სუბიექტზე, ოლიგარქებზე, თავდაცვის სექტორზე, პუტინის ომის თანამონაწილეებზე. Dedi șudeului sancție, birusătii ține aghmdă gu precedentul, aici kide u progadzli erdeba, mișe sahep saprangetis prezidentis aubrubs. Emmanuel Macron, tu terze, didi șudeului slidereptan, virtualul șehodra sehmianeba. Macron ist kmit, omi unda das rude, șuen drespirobas deptom, etap obriva ceva cereb, șuen zdamu kide bulibas rusul energia zecer saprangetis prezidenti. Șehodra stui terze gamul hmaura șerte bulistate bis piroli piris, Joe Biden iat schadep strom liderebi gagdzeleben, ucrainis gadzli erdebas. Amerikas მიერ დაწესებულ ახალ შეზღუდვებთან დაკავშირებით ინფორმაცია გავრცელა სახელმწიფო დეპარტამენტის მდივანმა. Twitter-ის გვერდზე ანტონი ბლინკენი წერს, რომ სავიზო შეზღუდვები იქნება დამატებით 2600-ზე მეტი რუსი და ბელარუსი სამხედროსთვის. რუსულმა ძალებმა უკრაინაში ომის დანაშაულები ჩაიდინეს, ათასობით მშვიდობიანი მოქალაქე მოკლეს და შექმნეს ჰუმანიტარული კატასტროფა. Საპასუხოდ სახელმწიფო დეპარტამენტმა 2600-ზე მეტ რუს და ბელარუს სამხედროებსა და სხვა ოფიციალურ პირებს პასუხისმგებლობის დაკისრების ხელშეწყობის მიზნით სავიზო შეზღუდვები დაუწესა. Წერს ბლინკენი. Ალან გაგლოევი ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი გახდა. ეგრეთ წოდებულმა ცესკომ არჩევნების მეორე ტურის წინასწარი შედეგები გამოაცხადა. გაგლოევმა მომრჩევლის 59%-ზე მეტი ხმა მიიღო და ბიბილოვი თითქმის 20%-იანი სხვაობით დაამარცხა. ყოფილმა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ეგრეთ წოდებულ არჩევნებში დამარცხება აღიარა და კონკურენტს გამარჯვება უკვე მიულოცა. 77 წელი 1945 წლის მოვლენებიდან 1941 წელს მეორე მსოფლიო ომში საქართველოდან
7000-მდე ადამიანი წავიდა აქედან, თითქმის ნახევარი სამშობლოში ვეღარ დაბრუნდა. 45 წელს გერმანიის კაპიტულაციის აქტს ხელი ევროპის დროით 8 მაისს 22 საათსა და 53 წუთზე მოეწერა, რა დროსაც მოსკოვში უკვე 9 მაისი იდგა და ისტორიულად სწორედ ამის გამო აღინიშნება ფაშიზმზე გამარჯობა სხვადასხვა დღეს ევროპასა და რუსეთში. თუმცა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ამ განსხვავებამ პოლიტიკური მნიშვნელობა შეიძინა. საქართველო დღემდე იმ ქვეყნების ჩამონათვალაშია, სადაც ეს ისტორიული მოვლენა 9 მაისს აღინიშნება. Ასეთი იყო კურიერი 9 საათზე, დილის ეთერში, ბიზნესი ახლებით სოფო ოხანაშვილი განაგრძობს.